გაუმარჯოება, როგორ ხართ მეგობრებო? 12 წუთს გულ შემოტივებში აი ესე გააწილებია ეს ხალხი. რო შემდეგ აი ესე ლორენცო თურმე იძახის რომ დიასასო მაკუთი გაუმარჯვესო. მოკლედ ლორენცოს ჩათი გაუბაზრდა თავისი ადმინების და იქ წერენ, რომ ქუთაისელებს რამენაირად ხელი დაარტყმევინოს, რომ დისკვალიფიკაციით გავარდნენ ბიჭები. ვერ მოვიშორებთო ბიჭებო. ჩემი ადმინი არა. მეგობრებს შენ ყავს, ბევრი მყავს მე. მიყვარხარ მადრიდისტი როგორ ხარ? პროსტა ესეთი ამბები ხდება. ძვირფასო მეგობრებო, ეს არის ლორენცოს ნამდვილი სახე, სადაც მის ჩატში განიხილავენ ამბავს, რომ ბიჭებს ხელი დაარტყმევინოთ, თორე რო არ გამარჯვების შანსი არ აქვს. აი ესენი აი ეს არის ამ ადამიანის გამარჯობა, როგორ ხართ? ყველაფერზე მოკლედ. ვაზე შენ დღეიდან ხარ ვაზე. შემოწმებს რატომ არ? ელო მიყვარხარ, მეც მიყვარხარ ძალიან. მუზები იმედია მალე მოვლენ ჩვენთან გამოჯანმრთელდები. გოგოებო, გოგოები გაწევრიანებულები. ჩემი ხმა გესმით ამ აურზაურში საერთოდ? ნი, მადლობა. აი ეს ეს ჩემი კარგად ვარ, ანი შენ როგორ ხარ? ესე გაწევრიანებული. მე არა. ლორენცოს გულშემატკივრებში აი ეს არის ზურას დაქლება. აი ეს არის ლორენცოს კი, ისმის. ზურას დაკლებული გამოფენა. ბავშვებო, მარი არ მოხდა ცუდი, არ დამიწეროთ, ძალიან გთხოვთ, ჩემს ლაივში არ მინდა რომ საერთოდ ვინმეზე რამე ცუდი სიტყვა დაწეროთ რა, ძალიან გთხოვთ. მაგარი მღვდელები არიან. ყველა გიждები შენზე, მადლობა ჩემო სიხარულო, ძალიან რთულ კომენტარებს რომ მიწერ ხოლმე, მიყვარხარ, მადლობა მუზები სად არიან? მუზები სახლში არიან, ნაბად არიან ბავშვებო. ადმინი აქ ხო წერია? ქუთაისელები გვანახე, აი ლორენცო და ქუთაისელები. გულშემატკივრები და ადმინი. ხო? საიდან არის ეს ყველა? ადმინი. ხო წერია? ხო წერია, მოკლედ ლორენცოს ჩატში, ჩატიდან სკრინი გამოვიდა, როგორ უნდა მოაწყოს პროვოკაცია სახლში რა. ხალხს ყავს გაწევრიანებული. ამ ადამიანის რეალური სახე. კი და ჩხუბობენ, რატო ჩხუბობს ზურა? იმიტომ რომ ლორენცოს გულშემატკივრები, მათი სკრინი ლორენცოს მესიჯებიც იქ არის, თავისი ნამდვილი ეკაუნთით. მოკლედ გეგმავენ, რომ ლორენცომ ბიჭები გამოიყვანოს მდგომარეობიდან, ისე გააკეთეთო, რომ ხელი დაარტყას ზურამ ან გუგამ ლორენცოს, რომ მერე ბიჭები დისკვალიფიკაციით გავარდნენ და ეს ნახე ზურამ და გუგამ ეხლა ეს სკრინი და ამაზე თხოვენ პასუხს. მიყვარხარ ჩემს გიждები შენზე, მეც თქვენზე ჭაბურღილის დამთავრდები. აი მე არ ვიცი. არის აი მეგობრებო, რა სხვა გოგოები სად არიან? ტასო იქ ზის, მარიამი არ ვიცი სად არის. მიყვარხარ, მეც მიყვარხარ. რამდენი ხანი გაქვს ტელეფონი, აი აზრზე არ ვარ, ნებისმიერ დროს შეიძლება შემოვიდნენ. როგორც ყოველთვის, მუზები სად არის მართლა ლორენცო ნამდვილად უსამართლოა და ძალიან ბევრ ტყუილს იგონებს ხალხმა. ბონდოს ერთი თვე მატყუარას ეძახდა და წარმოიდგინეთ ლაივში რაც უთხრა ბონდომ, არ ვიცი, ესე უბრალოდ ალაპარაკებს, იყენებს რა ბონდოს. აქაც იყენებდა სათამაშოდ ლორენცო ბონდოს და რო გავიდა მერე, ანუ იგივე თემას ვეღარ გააკეთებდა და ეხლა უკვე სხვანაირად შეუძვა ბონდოს და სხვანაირად ალაპარაკებს და ეხლა ბონდო რასაც ამბობს სიმართლე ამბობს და ერთი თვე მატყუარას და ცილის მწამებელს რო ეძახდა, მაგაზე ვითომ არაფერი, ანუ შოკი მაქვს ოღონდ მართლა. მე ძალიან მაგარი ქალი ხარ, მადლობა. როგორც ყოველთვის ულამაზესი ძალიან დიდი მადლობა. ჩხუბობენ კი. დამარტყა იდეალურად. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე შემოვლენ რა. აი მოვიდნენ. რა ხდება? აი ჩვენ გენაცვალეთ მეგობრებო. რა ხართ? კოცნი? ჩვენც გავიდეთ. ყველაზე ბედნიერი ვარ ახლა რომ აი ამ ადამიანის შეხედე რა ჭრილა. საიდან აქვს ამ ადამიანებს ეს სკრინები? თუ ეს ადამიანები გაწევრიანებულები ხედავთ რა რომლებიც ეხება. გაწევრიანებულები არიან ლორენცოს გულშემატკივრებში და სპეციალურად წერენ ეგეთ რაღაცებს. მიყვარხართ ქუთაისელებო. მე რა გავაგრძელო ბიჭო თქვენი სახე დიანა კარგადაა. გოგოებს დავურეკავ ცოტა ხანში, მუზები ჯერ არ მოსულან. ჯერ არ მოსულან. ლორენცოს გულშემატკივრებში.